ზაზა ბიბილაშვილი ილია ჭავჭავაძის ევროპული კვლევებისა და სამოქალაქო განათლების ცენტრის დაფუძნებელი და დიპლომატი არის ჩვენთან. მადლობა რომ ხართ ჩვენ. დიპლომატი არ ვარ, მაგრამ დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით. ალბათ პირველი კითხვა იქნება თქვენი შეფასება იმაზე, რაზეც ვისაუბრეთ და რაც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში განსაკუთრებით გახშირდა გერმანიის ელჩის მიმართ და არა მხოლოდ. ეს დიპლომატიურ ჭრილში რო განვიხილოთ და ზოგადად ქართულ-გერმანული ურთიერთობების და არა მხოლოდ ქართული და ევროკავშირის ურთიერთობების კუთხით რაზე მიანიშნებს, როცა არ ვიცი, ბრალდებებს უყენებენ და ძალადობაში შეიძლება ითქვას, რომ ძალადობის ახალისებაში ადებენ ბრალს. მოდი კიდევ ერთხელ გადავავლოთ ძალიან მოკლე თვალი ისტორიას თქვენ შესავალ სიტყვაშიც ახსენეთ და კიდევ ერთხელ მინდა უბრალოდ ხაზი გაუსვა იმას, რომ გერმანია არის ქვეყანა, რომელიც თავარი განსაზღვრელი ფაქტორი იყო იმაში, რომ საქართველოს შექმნა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა. ყველანაირად გვერდში გვედგნენ, გვიცავდნენ სანამ შეეძლოთ და იყო საქართველოს თავარი მოკავშირე საერთაშორისო ურთიერთობებში. გამოხდა ხანი და მეორე ჯერზე, როდესაც ხელახლა აღვადგინა დამოუკიდებლობა და ასევე დაგჭირდა საერთაშორისო თანადგომა, გერმანია იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა და რომელიც დამოუკიდებლობის აღიარების დღიდან განუხრელად გვერდში ედგა ჩვენს ქვეყანას. შევახსენოთ მაყურებელს, რომ სანამ გერმანიაში იყო ხელისუფლება, რომელიც ყველაზე უფრო მეტად იყო მიმართული პუტინის გაგებისკენ, ხო, ასეთი რაღაც ტერმინიც აქვს გერმანელებს. აი, მერკელის ხელისუფლებაზეა საუბარი. მანამდე ქოცები ამბობდნენ, რომ აი ჩვენ გერმანიასთან ვალაგებთ ურთიერთობებს. რატო? იმიტომ რომ სინამდვილეში ერთადერთი რამ მოწონდათ გერმანიაში, ეს იყო მერკელის პოლიტიკა პუტინის მიმართ. არაფერი დანარჩენებად არ აინტერესებდათ. რა მომენტშიც ეს შეიცვალა, რა მომენტშიც დღეს გერმანიას ყავს, მე ვიტყოდი ალბათ ისტორიაში, მათ თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო კანცლერი, რომელიც აბსოლუტურად ადეკვატური არის რუსეთის პრობლემატიკასთან მიმართებით, ხო? უცბად დაიწყო თურმე მათი პრობლემები გერმანიასთან. ეხლა სასაცილოც არის და თვითონ პეტერ ფიშერმაც განაცხადა, რომ გაოგნებულია იმ სტილით, დამოკიდებულებით, დაბარებით და ეს ყველაფერი თითქოს ერთი მხრივ გვაცინებს, მეორე მხრივ გვაბრაზებს, ბევრი ვერ ხსნის ამას, მაგრამ კიდევ ერთხელ მოდი ვთქვათ ესეთი რაღაცა. ყოველთვის როდესაც ასეთი გაუგებრობაა, დაუშვათ, კი არა და ვიფიქროთ, რომ საქართველოს ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული ხელისუფლება სინამდვილეში არის რუსეთი. და ყველაფერი ლაგდება. მიზანმიმართული მცდელობა არის იმისკენ, რომ საქართველოს დაშორდეს თავის მეგობრებს, მოხდეს ევროპულ დედაქალაქებში და იქით ამერიკაში გაუცხოება ჩვენს მიმართ, იფიქრონ, რომ კაი, ახლა ამათ რა უნდა ველაპარაკოთ და სინამდვილეში ეს შედეგი, რომელიც ჩვენთვის გამოუგნებელია, ხანდახან სასაცილოა, ახლა ეს გამოაწერა კითხვის უცოდინარი და წაკითხავს და დაწერილ ტექსტსაც ვერ წაიკითხავს, ხო, პრეზიდენტად დასმული და ჩვენ ამაზე ვხალისობთ, მაგრამ სინამდვილეში ვიღაც მოსკოვში ამაზე მართლა ხალისობს, ვინაიდან ეს არის მისი დაგეგმილი პოლიტიკის წარმატება. ყაველაშვილი, რომელმაც 9 წელი გაატარა ევროპაში და იქ თამაშობდა, რამაც მართლა რო არ ესწავლა საერთოდ და უბრალოდ ქუჩაში გაევლო გამოევლო, შეუძლებელია ინგლისური აცოდნოდა, ხო? იმდენი ინგლისური არის ის, რომ უბრალოდ დაწერილი ტექსტი წაიკითხოს და ქართულად დაწერილსაც ვერ კითხულობს. ეს ჩვენი ტრაგედიაა, თუ შევადარებთ იმას, სად ვიყავით, არა, როგორი ქვეყანა ჩაიბარა ივანიშვილმა და სად მიგვიყვანა, აბსოლუტურად თანმიმდევრულად, აბსოლუტურად მიზანმიმართულად. ეს ძალიან საინტერესოა, როგორ მოვიდნენ აქამდე მათი რიტორიკა ნელ-ნელა როგორი გახდა, დღეს როგორია და რა ვიცი, დარჩენის პირობებში სადამდე მივალთ რა იქნება? აი, როგორი იყო და როგორი გახდა, საინტერესო კითხვაა. სინამდვილეში ზუსტად ასეთი იყო, უბრალოდ ეს რიტორიკა ადრე ასევე ტაქტიკურად სხვანაირად ჰქონდა დაგეგმილი, ხო? ეს იგეგმებოდა ალბათ ლუბიანკაზე, მოსკოვში, სადღაც აქ თავიანთ ტაქტიკურ ჯგუფებში, რომ იმას, რასაც დღეს პაპუაშვილი და კობახიძე ამბობდნენ, მაშინ ეს ძალები ამბობდნენ, რა ვიცი, ასავალ-დასავალის პირით, ირმა-ინაშვილის პირით, ბედუკაძის პირით და ისეთი ვითომ რადიკალი და ვითომ განსხვავებული და დამოუკიდებელი ჯგუფების პირით. სინამდვილეში ბევრი ჩვენგანი ამბობდით, რომ ეს ერთი და იგივე ხალხია, უბრალოდ ტაქტიკურად აქვთ ეს გაყოფილი. ივანიშვილი იყო, რომელმაც თავის დროზე ირმა-ინაშვილს უთხრა, რომ აიო, თქვენნაირი ხალხი მინდა ოპოზიციაშიო. და ძალიან მალე ინაშვილმა შექმნა პარტია, ძალიან მალე არჩევნები გააყალბეს იმისთვის, რომ ირმა-ინაშვილის პარტია მოხვედრილიყო პარლამენტში 2016 წელს მაქვს საუბარი. და მე უკვე ეს ყველა სატყუარა და ეს რა ქვია საფრთხობელა რომ ამოწურეს და ვეღარავინ დააჯეროს დამოუკიდებელი ჯგუფებია 2022 წლიდან დაიწყო ის რომ უკვე პირდაპირ თვითონ ამბობენ იმას, რასაც ადრე ან ივანიშვილი იტყოდა ხომე აქა-იქ და ჩვენ გავიხედავდით გვერდზე, ან ბევრი გაიხედავდა გვერდზე და დღეს უკვე მათი ჩვეულებრივი რიტორიკა სხვათა შორის ჟურნალ ახალი ივერიაში, რომელიც არის ჭავჭავაძის ცენტრის ერთ-ერთი
ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საყვარელი პროექტი ქართველმა ისტორიკოსმა გიორგი ასტამაძემ რამდენიმე თვის წინ დაწერა სტატია, რომელიც ავლებს პარალელებს იმას შორის თუ როგორ ექცეოდნენ ბოლშევიკები საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატებს და როგორ იქცევიან დღეს ქოცები. რაში იყო საქმე, როდესაც ბოლშევიკებმა დაიპყრეს საქართველო, რუსებმა როგორც დაიპყრეს საქართველო 21 წელს, პირველი 2 წელი საბჭოთა კავშირი არ არსებობდა, უბრალოდ რუსები მოვიდნენ და დაიპყრეს საქართველო, ხო? მაგრამ ამას როგორ წარმოადგენდნენ? წარმოადგენდნენ ისე, რომ უბრალოდ ერთი სოციალისტური პარტია მოვიდა და მეორე წავიდა, ანუ საქართველო ისევ დამოუკიდებელია, სამხედრო აღლუმიც კი ჩაატარეს 21 წელს, რაც ქოცებს არც ერთხელ არ ჩაუტარებენ ბოლშევიკებმა ჩაატარეს სამხედრო აღლუმი, მაგრამ იმ 2 წლის განმავლობაში ზოგიერთი დიპლომატი და არაერთი სხვათა შორის რჩებოდა საქართველოში და მათი რიტორიკა, აი ამ ქართველი თუ რუს-ქართველი ბოლშევიკების ამ უცხოელი დიპლომატების მიმართ პრაქტიკულად იდენტური იყო იმისა, რასაც დღეს ვისმენთ პაპუაშვილისგან, ყობახიძისგან და ამ თან რაღაცნაირად უცნაური თუ ირონიული, არ ვიცი, რაც გინდა ის დავარქვათ უცნაურია ძალიან, რომ ეს ადამიანები, ვინც დღეს ესეთ გამალებით ებრძვის გერმანიას, ძალიან დიდ ნაწილს გერმანული განათლება და კარიერა აქვს. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით გერმანიას გარდა თანამეგობრობისა, ეს მეგობრობა ხო პოლიტიკური ქმედებებში ითარგმნებოდა, მთელი საკანონმდებლო ბაზა რეცეპცირებული გვაქვს გერმანიისგან და ამას გარდა ზოგადად არ ვიცი რა, საგანმანათლებლო პროექტები და ყველა. მათი მონაწილეები იყვნენ ძალიან ბევრი პოლიტიკური ფიგურა. დღეს არ ვიცი გიზის ესე რო ვეძახი GIZ-ის ხო და ასე შემდეგ. მათი გამოზრდილი ადამიანები დღეს თითქოს შეტრიალდნენ მათ წინააღმდეგ. მე წეგან სადა რეპლიკით ჩამეგვეხებინ ეს ახლა გავშალე და გითხავთ რამდენად იკითხებოდა ეს თქვენი აზრით, ჩვენი პერსპექტივიდან და გერმანიის პერსპექტივიდან არის კიდე საინტერესო, როგორ ფიქრობთ, რამდენად საკითხავდი იყო ეს მოვლენა? იგივე პაპუაშვილის მაგალითის შემთხვევაში რო ავიღოთ, მე მგონი სხვა კარიერა, სხვა პროფესიული გზა მას არც ქონია, ხო? მთელი ცხოვრება მუშაობდა ზუსტად მაგ ორგანიზაციაში, უცხოურ ორგანიზაციაში და წარმი არ შეხრება. უცხოურ ორგანიზაციაში, რასაც ახლა თვითონ ებრძვის. კი ბატონო, ხო, სხვა კარიერა არ ქონია და უცბად ვიღაცა მდიდარი კაცი მოდის და იძახის, ვაი შენ რაღაცა შეფასებებით, ხო, რაღაც ფსიქოტიპი შეისწავლეს, ალბათ წარსული შეისწავლეს, რაზეა სპასობნი მათენაზე რო ვთქვათ, ხო და აი შენ იქნები ამ თანამდებობას და უცბად ადამიანი პოლიტიკური გზის გავლის გარეშე, ყოველგვარი კარიერის გარეშე, ყოველგვარი პოლიტიკური წონის გარეშე უცბად არსაიდან ჩნდება აი ამ მაღალ თანამდებობაზე და ებრძვის ყველაფერი იმას, რასაც თვითონ თითქოს წარმოადგენდა. მოდი ასე ვთქვათ, ახლა როგორ შეიძლება და წაეკითხათ ეს გერმანელებს 20 და 25 წლის წინ, ამას ახლა ვერ ვიტყვით და ახალგაზრდა ადამიანი რომ მოდის და სამსახურს იწყებს, იქ ძალიან რთულია, იქ განსაზღვრა 20 წელიწადში რას იზამს. თუმცა რაც გერმანელებსაც და ბევრ სხვასაც შეეძლო გაეკეთებინა, იყო როდესაც ეს ადამიანები და მათი დღევანდელი უფროსები, კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, უბრალოდ ყურადღება მიექციათ, რას ამბობდა ივანიშვილი, იმიტომ რომ ეს არ იყო რაღაც დაფარული, ეს არ იყო ისეთი, რასაც არა პირდაპირ ამბობდა რაღაცა, აბსოლუტურად პირდაპირ, მაგრამ ასე კონიუნქტურა იყო ისეთი, რომ მოდი ხა ჩვენ ეს არ შევემჩნიოთ. ან თქვათ, რომ ეს კაცი ინიჭიერია და სწავლობს. ან პირობითად ალასანიაც ხოყავს, ხო და ალასანიაც როყავს და უსუფაშვილიც როყავს, იქნება მან გადაწყვეტოს ყველი ეს სიბნელე და რუსეთი უმეობა, როდესაც მოდის მისი პიროვნებიდან, ხო? კი ბატონო, პრობლემა ის კი არა, რომ ვიღაცამ გუშინ წინ რაღაც არასწორად შეაფასა, პრობლემა ისაა, რომ ჩვენ იქიდან დღეს უნდა ვისწავლოთ გაკვეთილები. ანუ აი დღეს რა შეიძლება გვეშლებოდეს. რომელსაც ხვალ გავიხსენებთ, ხო? და ესეთი არის, იგი ვიმეორებ, აი ძალიან ბევრი დღესაც კი ამბობს, რომ არა, ნუ ახლა რუსული პროექტი არ ამგონია და ოცნებამ ბევრი შეცდომა დაუშვა. არ დაუშვია ოცნება შეცდომა. ანუ შეცდომები რა თვალსაზრისით, ანუ ჩვენ რაც შეცდომა გონია, ის მათი მხრიდან შეცდომა არ არის. ეს არის, ანუ ეს იყო მათი მიზანი იმთავითვე. შეცდომა არის ჩვენთვის, ვისაც გვინდა რომ ევროინტეგრაცია მოხდეს, ნატოში შევიდეთ და ასე შემდეგ, ხო? რომ შევადაროთ უბრალოდ, შინაარსობრივად რომ გავაანალიზოთ ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ არ ზღირს ახლა ამის შინაარსობრივი გაანალიზება. რა ილაპარაკა ყაველაშვილმა, რა დაუწერეს ყაველაშვილს, გაეროში სალაპარაკოთ, ხო? არ ახსენა რუსეთი ოკუპანტი, მიმართა აფხაზებს და ოსებს, ანუ მიმართა ოკუპირებულ ტერიტორიაზე დარჩენილ მოსახლეობას, არ ახსენა ოკუპირებულ ტერიტორიაზე დარჩენილი ქართველები, რომლებიც რეალურად გეტოებში ცხოვრობენ და მეორე და მესამე ხარისხოვანი მოქალაქეები არიან და ისე წარმოაჩინა ყველაფერი თითქოს აი რაღაც რუსეთი არ არსებობს და ჩვენ ვიღაცას უნდა შეურიგდეთ. რაც რა თქმა უნდა კიდევ ერთი რაღაცაა, რაც
მისაღებია, არათუ მისაღებია, არამედ რუსული პოლიტიკაც მაგას იძახის, ხო? და ესენი ერთმანეთში ომობენ, ესენი უნდა შერიგდნენ და მე რა შუაში ვარ. ერთს კითხავთ, აი ეს დაბარებები ჩვენ რა თქმა უნდა არ შეგვიძლია ვივარაუდოთ რა როგორ გაგრძელდება, იქნება თუ არა მაგალითად ამ სიაში სხვა ელჩი, მაგრამ გერმანია და ბრიტანეთი და ჩვენ ვიცით მათი მკაცრი დამოკიდებულება დღევანდელი ქართული ოცნების მიმართ, თუნდაც სანქციების კუთხით. იყო თუ არა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი, რის გამოც არის ესეთი რიტორიკა ადამიანების მიმართ და ერთსაც ამაშივე გავერთიანებ. რამდენად არის ქართული ოცნება დღეს იმ მდგომარეობაში, რომ ვიღაცას აი თუნდაც ელჩი დაიბაროს და მასთან რაღაც საქმეები შეიძლება ითქვას არჩიოს. აი ამ პოზიციაში ამდენად ვარ. ხო, არა მხოლოდ ბრიტანეთი და გერმანია სწორედ დაიბარეს, მაგრამ ასევე ძალიან ერჩოდნენ ამერიკის ელჩს, სანამ ამერიკას ელჩი ყავდა, ასევე ძალიან ერჩიან ახლაც ევროკავშირის ელჩს, ანუ ყველა რომელიც საკვანძო ფიგურაა დიპლომატიური კორპუსის შემადგენლობაში. ასევე რაც მინდა აღვნიშნოთ, აი ამ შეხვედრის ფოტოები რო ნახოთ და კადრები რო ნახოთ, ნუ ხანდახან რაღაც ტრაგიკომიკულია, აქეთ აი ისეთი ადამიანების ხედან ვერ გაიგებს საერთოდ ან რა უნდა ან ამან ახლა სერიოზულად რა უნდა უთხრას პეტერ ფიშერს, ხო? ანუ რაღაც მაგალითად პაპუაშვილი გამოდის და იძახს აი ვიღაცა ამ ტიპმა სახელი და გვარი არ ვიცი და არც უნდა ვიცოდე. აუხსნა ვენის კონვერცია, რას ნიშნავსო პეტერ ფიშერს, ხო და აქაც მინდა გავიმეორო, პაპუაშვილმა შეიძლება აუხსნას პეტერ ფიშერს, როგორ მიიღო ალაზნის პირზე 100,000 კვადრატული მეტრი ერთ ლარად. მაგრამ პაპუაშვილი ფიშერს ვერაძროს ვერ აუხსნის რა არის ვენის კონვენცია. და ვერც ერთი ის ადამიანი, რომელიც ვითომ საქართველოს სახელით პეტერ ფიშერს და მის კოლეგებს ხვდებიან, ხო და ერთ რაღაცას დავამატებ, კიდე ეს გამიგია და არაერთი წყაროდან გამიგია. ივანიშვილი აი ესეთ რაღაცებს რო ავალებს ვიღაც თავის შემსრულებლებს, ხო? მე იქ კამერებია ჩართული და უყურებს, აბა როგორ შეასრულეს, ხო? ხანდახან ძალიან ღიმილის მომგვრელი არის სერიოზული სახეებით და მკაცრი ტონით რო ველაპარაკებიან, თვითონ ფიშერიც გაუგნებული იყო ამ გუშინდელ და გუშინწილდა შეხვედრებზე. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანები აი რაღაცნაირად იმ როლში არიან, რომ ეხლა მიყურებს როგორ შევასრულე ეს დავალება და მკაცრად უნდა გავახმოვანო ის რაც დავალებული მაქვს, მაგრამ არაორგანული, ამიტომ არ იწვევენ არსად, ამიტომ არავინ აღარ ხვდება, ხელსაც აღარ ართმევენ, იგივე ყაველაშვილს დავალება ქონდა მიცემული, რომ რაღაც ფოტო დადე ტრამპთან, აი იმ როგორც ინაუგურაციაზე შორიდან რომ ხელი აუწე, ეგეთი რაღაც დადეო და ეგეც ვერ დადო, ხო? ანუ და განცხადება გაავრცელა დღეს, რომ პირობა მიიღო დაკავშირების. ხო, ძალიან სევდიანი განცხადებაა ეგეც და მაკაბოჭორიშვილი ვის შეხვდა ბელარუსის საგარეო საქმეთა მინისტრს. ეს ვის შეხვდა ევროპის ყველაზე უფრო პრორუს ლიდერს, სერბიის ლიდერს ვუჩიჩს. ანუ საქართველოს ინტერესებზე საერთოდ აღარ არის საუბარი. კი, ერთი რამ მინდა ვიკითხო, ცოტა რთული კითხვა ალბათ, მაგრამ ძალიან საინტერესო იქნებოდა თქვენი ანალიზი. რეპუტაციულად რამდენად გვაზიანებს, ოღონდ როგორ რას გულისხმობ. ეს ეხლა რაც ხდება ხომ უკვალოდ არჩეულის წლების მერეც, ანუ ამას ხო რაღაცა პოლიტიკური რეპუტაციული ზიანი მოყვება. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეხლა თუ აი ესეთი შეტევითი ხასიათი დაუშვათ დასავლეთზე, უბრალოდ ხელისუფლების შეცვლით შეიძლება ერთ მნიშვნელოვნად და უცებ არ მოგვარდეს, იმიტომ რომ იქ ეს სანდოობა ეჭქვეს რომ დგება რაღაცა ეს ბზარი მგონია რომ დრო დასჭირდება ამ ბზარს რო შეივსოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ეს ვითარება დღესვე რო შეიცვალოს, არ ვიცი ხელისუფლების შეცვლით რაღაცა რიტორიკის შეცვლით, რა დრო გვჭირდება იმ ზიანის აღმოსაფხვრელად და რაღაცა უკან დასაბრუნებლად რაღაც წყობში რო ჩავდგეთ, რაშიც ვიყავით. ევროკავშირიდან იყო კომენტარები, რომ ჩვენ ხვალ რო დასრულდეს ეს რეჟიმი საქართველოში, ჩვენ გავაგრძელებთ ურთიერთობას იქიდან, საიდანაც გავწყვიტეთ. მე მგონი ჯერჯერობით არ არის გვიანი. კი, ძალიან სწორი გზავნილია, მაგრამ გეთანხმებით, რომ სამწუხაროდ ესე მარტივად ვერ მოხდება, ვინაიდან რუსები ორ შრეზე მუშაობენ. ერთი, რასაც ხედავ ზედაპირზე, როგორც როდესაც თელი მათი ვითომ ქართული და სინამდვილეში რუსული პოლიტიკური ელიტა თავს ესხმის დასავლეთს და მეორე, აი ქვედაშრე, რასაც კულუარებში ეუბნებიან დიპლომატებს და ზოგი იგი დიპლომატი სამწუხაროდ თვითონაც იმეორებს, რომ ცირა კი ძალიან არ მოგწონს და ეს ველურობაა, რასაც აკეთებენ, მაგრამ რა ვიცი, ხა ქართველების ნაწილი მათ ხმას აძლევს. ხო და ნუ აი წყალქვეშა დინება სადაც იძახიან რომ აი ქართული რა ვიცი ხა ესეც საქართველოა ხო და ჩვენ ვამტკიცებთ რომ არ არის ეს საქართველო ეს არის თავს მოხვეული რეალობა ეს არ არის ესენი არიან გრუზინები არ არიან ესენი ქართველები მაგრამ ამ ინფორმაციის გატანას ამის გაჯერებას ამ ინფორმაციით ძალიან დიდი დრო დაჭირდება ვინაიდან აი ეს არის ზუსტად რომ როდესაც ესენი წავლენ და წავლენ აუცილებლად მე ევროპაში წამოვა მეორე ხმა ასე ვთქვათ მეორე წყება ხმების რომელიც იტყვიან რომ იცი რა კი ბატონო აი დღეს შეიცვალა ხელისუფლება მაგრამ რა
არავის რომ ხვალ ისევ ესეთები არ მოვლენ და გვინდა კი ახალი ორბანი ან ახალი ფიცო ევროკავშირში და არავის არ უნდა ბუნებრივია ხო ანუ ძალიან ვერაგი გეგმის წინაშე ვდგავართ და ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და დაუბრუნდები იმასაც ვამბობდით თავიდან რომ კი გასაგებია რომ ვიღაცამ რაღაც ვერ შენიშნა 10 ან 15 წლის წინ მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის კი არა რომ თქვა რომ აი შენ და თითი გავიშვიოთ აი უბრალოდ დღეს ვისწავლოთ იმაზე რაც მაშინ არ გამოგვიყვება კი ბატონო და 2 წუთი ვრჩება და ალბათ ისე ძალიან კრიტიკულები არიან მაგალითად პაპუაშვილის განცხადებას სრუტს კი უწოდეს პირდაპირ გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროში გაკეთებულ განცხადებას ხო იქაც ღია გზავნილები არა ესეც მნიშვნელოვანია რომ ჩვენ რაღაც ზღვართან ვართ ალბათ რომ სადაც ანუ ან გავივლით და რასაც თქვენ გავაგზავნებთ ურთიერთობას ევროპაში ან აქ დავასრულებთ ხო აი მათი კრიტიკა და ესეთი კონკრეტული მესიჯები და არ ვიცი აქამდე ბოლო 2 წელი როშევა და გავიხსენოთ ესეთი კრიტიკულები არ იყვნენ ახლა ძალიან კრიტიკულები არიან ამაზეც ხომ და კონდეს რეაქცია ხელისუფლებას თვის ხელისუფლება და ეროვნულ ინტერესებს ხო ამას და უბრალოდ გავიხსენებთ წეგან თავიდანვე რაც თქვით რომ ხელისუფლებას უნდა კონდეს ის რომ იყოს საქართველოს ხელისუფლება მაგრამ თუ დაუშვებთ რომ ესენი არიან რუსები ანუ ის ჰიბრიდული ძალა რომელიც რუსეთმა შექმნა იმისთვის რომ საქართველოს აკონტროლოს მაშინ სრულად ბუნებრივი არათუ რეაქცია არ აქვთ თვითონ იწევენ ამ შედეგს და ეს არის მათი შეგნებული პოლიტიკის პირდაპირი და უშუალო შედეგი და ეს კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ რომ ეს უბრალოდ შეცდომა არ არის ეს არ არის უბრალოდ ცუდი საქციელი მიუღებელი თუ სასაცილო თუ გულის ამრევი თუ ამასზენი ეს არის ისტორიული დანაშაული ვინაიდან საქართველოს პოლიტიკური დნმ ქართული ხალხის პოლიტიკური დნმ არის იმის მტკიცება რომ ჩვენ ვართ ევროპის ნაწილი ხო საუკუნეები ამის მტკიცებაში ვიყავით მე 6 საუკუნის დებატიდან მოყოლებული როცა ვამბობდით აი ბიზანტია გვინდა თუ სპარსეთი და მე გაგრძელებული 1000 წლის მერე უკვე სულხან-საბარო დადიოდა ევროპაში რომ არიქა გამოიხედეთ აქ ვართ ქრისტიანები ვართ მოგვეშველეთო ხო და აი როგორც იქნა დადგა დრო როცა ევროპა ამბობს რომ ევროპა არის ლისაბონიდან თბილისამდე როცა გერმანელები ამბობენ რომ ჩვენ აი ამ ერთობაში საქართველოს მოვიაზრებთ ორგანულად და ამ პირობებში რუსეთმა თავზე დაგვასვა ვიღაც ყობახიძეები რომლებიც ამბობენ რომ ჩვენი პრობლემა თურმე გეოგრაფია არ იცვლება მაგრამ გადაულახეთ ეს პრობლემა მაგრამ დღეს საკუთარი პოლიტიკური დანაშაულის გადასაფარად გვეუბნებიან რომ აი გეოგრაფია და შეიძლება იყოს პრობლემა და არა ის რომ ისინი მიზანმიმართულად თანმიმდევრულად აკეთებენ ყველაფერს აი ყველაფერს ასე შეიძლება აკეთებდნენ რომ საქართველოს დაშორდეს თავის ისტორიულ ბუნებრივ ადგილს საითკენაც მივდიოდით საუკუნეები ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო იყო დიდი მადლობა თქვენს საბათ ნიშნავს ეს ყველაფერი იმას რადგან ვისაუბრეთ რომ სანამ ქართული ოცნება ექნება რაღაც შიდა დისკუსიებს როგორ ჯობდა ან რა იქნებოდა უკეთესი საუბარს არა ჩვენ ვართ აი ქვედა მასლოს პირამიდეს ქვედა საფეხურზე ანუ ჯერ უნდა გადავრჩეთ რისთვისაც საჭირო რომ ესენი წავიდნენ და მე ვიყამათოთ რაზეც გვინდა მადლობა